პირველი სამედიცინო რადიო MedFM 103 წარმოგიდგენთ გიორგი კეკელიძის საავტორო გადაცემას ლიტერატურა და სხვა. ყველაფერი წიგნებსა და მათ ავტორებზე. ყოველ სამშაბათს 19 საათზე. ალღაზე 103. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ლიტერატურა და სხვა. მე გიორგი კეკელიძე ვარ, შემი სტუმარი კი ანინა ტეფნაძეა, მწერალი, ბლოგერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ჩვენი თემაც გარკვეულ წილად უკავშირდება მწერლობას და ბლოგოსფეროს ამ ერთი შეხედვით ვიღაცისთვის ძალიან განსხვავებულ ფენომენს და მეორე მხრივ ბუნებრივია ძალიან დაკავშირებულს, განსაკუთრებით ქართულ სივრცეში. სანამ უშუალოდ შენს მოღვაწეობაზე გადმოვა, მინდა სოგადად ქართულ ბლოგოსფეროზე კითხო აზრი. ჯერთი რამდენად აქტუალურია ის დღეს, მე ვიცი რომ თქვა თავი 2 წლის წინ იყო სერიოზული ბუმი ამ მიმართულებით და თუ კი ვინმე ეწერებოდა და მათ შორის რამდენიმე საკმაოდ ნიჭიერ ადამიანს, ეს არ იყო მაინდამაინც გრაფომანების თავშესაყარი, ისინი ძირწილად იყენებდნენ სწორედ აი ამ საშუალებას მკითხველთან მისვლის. მაინდამაინც ხატრულ ლიტერატურას ბუნებრივი არ გულისხმობს. აი, რას ნიშნავს ქართული ბლოგოსფერო და რამდენად განსხვავდება ის, ვთქვათ, მისი ანალოგებისგან საზღვარგარეთ? ქართული ბლოგოსფერო არის ძალიან თავისებური, ისევე როგორც თავისებურია ქართული ფეისბუქი და ქართული ინტერნეტ სივრცე. რა აზრით? კონკრეტულად იმით, რომ ის არის ძალიან ქაოტური. მაშინ როცა თქვათ უცხოელი ბლოგერები ცდილობენ რომ საკუთარი თავისთვის დააწესონ რაღაც კონკრეტული გრაფიკი, რომლითაც წერენ, ან მკითხველებს ეუბნებიან რომ ყოველ 4 შაბათს ჩემთან დაგხვდებათ თქვენ ახალი პოსტი, ქართული ბლოგოსფერო ამ ხრივ საერთოდ მოუწესრიგებელია. და ბოდიში მაინც ხანდახან რაღაცებს კითხავ, ანუ თუ ისინი ამგვარ პირობას დებენ და ასეთ რეჟიმში მუშაობენ, ცხადია მათ აქვთ გარკვეული ბენეფიტები ამ თვალსაზრისით. ეს გულისხმობს პოპულარობას, მხოლოდ თუ გულისხმობს პოპულარობასთან მიბმულ შემოსავალსაც გარკვეულწილად. გულისხმობს პოპულარობას და გულისხმობს კონკრეტულ კომპანიებთან თანამშრომლობას, იგაჩნია. ანუ მათ ინტერესი უფრო მაღალია. კი, და მაშინ როცა მათ აქვთ გავლენა უკვე ხალხის აზრზე, შესაბამისად ბევრი კომპანია, ბევრი კონკრეტული მოღვაწე, თქვათ, არსებობენ ფეშენ ბლოგერები, რომლებიც სპეციალურ მოწვევებს იღებენ სხვადასხვა ფეშენ ვიკებზე, არსებობენ პროდუქტის მიმომხილავი, მაგალითად ელექტრონიკაზე ვინც აკეთებს, ასეთი ტიპის ბლოგერები, და ნუ ყველა მათგანს აქვს ესეთი ბენეფიტები და ცოტა რთული გასაგებია. არსებობენ ბლოგერები, რომლებიც პოლიტიკურ ამიცაც ქმნიან და სერიოზულ გამოცემას ყავს საკუთარი ბლოგერები, რომელთა ნაწილს ხანდახან ჩვენთანაც ხედავთ იმ თვალსაზრისით, რომ თუ ისინი ქართულ პოლიტიკაზე დაწერენ, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არ არიან ძირითადი ავტორები და არიან ბლოგერები, ქართული ვთქვათ საზოგადოება მათ აზრს გარკვეულწილად აიგივებს იმ პორტალების თუ გამოცემების ძირითად ვთქვათ აზრთან, რაც ცხადია შეიძლება მართალი არ იყოს ერთი შეხედვით, მაგრამ იმას მაინც უსვამს ხას, რომ გარკვეულწილად ბლოგერს, რაც არ უნდა ვთქვათ პოზიცია კონდეს მას, რაღაც თვალსაზრისით სიტყვა ეთქმის. კი, ბლოგერებს რაღაც თვალსაზრისით სიტყვა ეთქმით და ეს მთელი ხიბლი არის გამოწვეული იმით, რომ ისინი არიან ჩვეულებრივი ადამიანები. ანუ ისინი არ წარმოადგენენ რაიმე კომპანიას, ისინი არ წარმოადგენენ რაიმე პოლიტიკურ პარტიას, და ის რომ შენ გვერდით ადამიანი ესე ფიქრობს და კარგად აყალიბებს, ასე შეიძლება შენ გინდოდეს იგივე თქმა და ვერ აყალიბებდე, თავისთავად არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორი. თუმცა, ანუ დაუბრუნდეთ ქართულ ქაოტურ ბლოგოსფეროს. ქართული ქაოტ, ანუ მართლაც 2 წლის წინ ბევრად უფრო კარგ მდგომარეობაში იყო ბლოგოსფერო, თუმცა სოფლიო ტენდენციაც არის ის, რომ ნელ-ნელა აზრის გამოხატვის ამ სიგრძე ფორმამ, მიუხედავად იმისა, რომ ბლოგი თავისთავად სტატიის შემოკლებული ფორმაა, მაინც დაკარგა აქტუალურობა. ნელ-ნელა ხვდებით, რომ რეალურად რაც უფრო ლაკონურია აზრი, მით უფრო ეფექტურია. ამ აზრით შეიძლება ადრეთუგვიან ნიშნების ენაზეც გადავიდეთ. კი, სმაილები არის ნიშნების ენა ფაქტობრივად. და რაღაცა 2 წლის წინ. 2 წლის წინ იწერებოდა ბევრად მეტი პოსტი და ბევრად მრავალფეროვანი იყო ბლოგოსფერო და შემდეგ მოხდა ის, რომ ნელ-ნელა თვითონ სოფლიომაც გადაიფიქრა ის, რომ ბლოგოსფერო მაგალითად ჟურნალისტიკას შეცვლის, ანუ არსებობდა კონკრეტული აზრი, რომ ჟურნალები აღარ იარსებებს და იარსებენ მხოლოდ ადამიანები, რომლებიც უბრალოდ თავიანთი თვალით დაინახავენ რაღაცას, გააშუქებენ, მაგრამ როგორც ჩანს ადამიანებს მაინც ჭირდებათ ეს წესრიგის ფორმა.
ფორმატი, ამიტომაც არის რომ ბლოგებმა უფრო იხარა ჩვენთან ჟურნალისტ ინტერნეტ ვერსიებში, ვიდრე თქვათ დამოუკიდებლად ცალკე, იმიტომ რომ როცა არის კონკრეტული შემოსავალი, კი, ცოტა ითხოვს იმასაც, რომ რაღაცა სტატუსი კონდეს რა, რაღაცა გარკვეულ სენს. კი, ვიღაცა აღიარებდეს, რომ ეს მნიშვნელოვანია. მით უმეტეს საქართველოში ესეთი რაღაცები ჭრის. ანუ შეიძლება ბლოგერი იგივე წერდეს, ხალხი თავის საიტზე დებდეს, მაგრამ ის რომ რომელიღაც ჟურნალისტი თავაზობს მას, უკვე ნიშნავს, რომ ბევრად მეტი აზრი მოეკითხება მას. შესაბამისად, ეს მიმართულება ჩვენთან კარგად არის. ჟურნალი, რამდენი ჟურნალისტი ინტერნეტ ვერსიას გქოს, იმდენი ბლოგებია, იმდენი ბლოგერია. მაგრამ მეორე მხრივ ასევე უნდა ითქვას, რომ ბლოგერების დიდმა ნაწილმა, ვინც ქმნიდა ამ ბირთვს, გადაინაცვლა დიჯიტალ მარკეტინგში, ანუ ციფრულ მარკეტინგში, და ისინი ახლა უბრალოდ ქმნიან სხვადასხვა პლატფორმებს დიდი კომპანიებისთვის საქართველოში. შესაბამისად, ანუ ეს გამოცდილება მათ წაადგათ. მათ წაადგათ, აუ ტრივიალურად. კი, მართლა ბევრი მათ შორის შენც. მეც, მათ შორის ძალიან ბევრი რამე შემ ცხოვრებაში განისაზღვრა იმით, რომ მე მქონდა თავის დროზე აქტიური პოპულარული ბლოგი. ძალიან ბევრი რამე. კი ბატონო, ცოტა უფრო დავკონკრეტდეთ, მაშინ მიუხედავად იმისა, რომ მე მესმის შენ ვერ გაიხსენებ ყველა მიმართულებას, რომელიც საქართველოში არსებობდა და ეს მიმართულებები ალბათ იყო უკიდურესად მრავალფეროვანი, იქიდან გამომდინარე რომ ინტერნეტ სივრცე არის შეუზღუდავი, მაგრამ მაინც, აი რა სახის ბლოგები იყო უფრო პოპულარული საქართველოში გარდა თქვათ იმ მიმართულებისა, რომელიც შეიძლება ინტიმურ ცხოვრებას ან სექსს ეხებოდა, რაც ხადია აპრიორი გულისხმობს მის ავტომატურ პოპულარულობას, აი სხვა თვალსაზრისით და უფრო პროფესიული თვალსაზრისით სად შედიოდა უფრო მეტი მკითხველი? იყო ბლოგები, რომლებიც კონკრეტულად ტექნიკურ დახმარებას უწევდნენ, ანუ მაგალითად ბრაუზერებზე არსებობდა ბლოგი, სადაც უბრალოდ შედიოდი და პოულობდი სხვადასხვა გაფართოვებებს, რომელიც შეგძლო ბრაუზერებისთვის დაგეყენებინა და ძალიან პოპულარული იყო. კულინარიული ბლოგები, რომლებსაც არ დაუკარგავთ პოპულარობა სხვა ბლოგებისგან განსხვავებით, ანუ ადამიანების უმრავლესობა ვერც ასხვავებს ბლოგიათ თუ საიტიათ, რეცეპტს ეძებს, ანუ უბრალოდ რეცეპტს ეძებს და ასე პოულობს, არა იმიტომ რომ იმ ადამიანის დაწერილი რეცეპტები მოსწონს, არამედ უბრალოდ ეძებს და პრაქტიკული ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში გამოსადეგია. ასევე იყო პოლიტიკური ბლოგებიც, თუმცა ცირე, მაგრამ არა კონკრეტულ პოლიტიკოსებზე, არამედ პოლიტიკურ მიმართულებებზე ან სოფხედელობაზე, ფილოსოფიურიც. სექსი ახსენე და სექსის პროფესიული მხარის ბლოგიც არსებობს, ანუ ბლოგი, რომელიც სექსუალურ პრობლემებზე წერდა, ძალიან, ანუ აკი სამედიცინო რადიოში ვარ. ამას სამნიშნო ძალიან კარგი და ეხლაც ძალიან პოპულარულია, იმიტომ რომ ისევ და ისევ ეს არის ინფორმაცია, რომელსაც ადამიანები ეძებენ და იმათვის სულ ერთია ეს საიტზე ეწერება, ბლოგზე ეწერება თუ იპოვნიან სადმე გვერდზე მიწერილს, ანუ ეძებენ. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და კარგად განვითარებული სფერო იყო და არის კიდეც ბლოგები ლიტერატურის შესახებ. ანუ ზუსტად ეს მინდოდა მეკითხა. ბლოგები ლიტერატურის შესახებ დანარჩენ თქვათ მიმართულებებს გარკვეულწილად უწევდა კონკურენციას თუ ვერ? იმიტომ ვკითხულობ, რომ ლიტერატურა არ არის ცხადია ყველაზე პოპულარული მიმართულება ინტერესის თვალსაზრისით და ეს გასაგები ამბავი და კი ბატონო, ამაზე შევთანხმდით და შევეგუეთ, მაგრამ რა შეიძლება ბლოგებს მით უმეტეს არსებობს საფრთხე, ნუ ეს არის გარკვეულწილად თუ კი ვთქვათ ჟურნალისტის შემთხვევაში, ეს არის ან ნიუსის ან რაღაც სახის თქვათ ანალიტიკური სტატიის ჩანაცვლება, ლიტერატურული ბლოგი არის კრიტიკის ჩანაცვლება, ლიტერატურული კრიტიკისა ან მიმოხილვის, რომელიც არასდროს არ სარგებლობდა პოპულარობით, თუ რაღაცა სპეციფიკურ შემთხვევებს არ ჩავთვლით, როცა რამდენიმე ლიტერატურული ჯგუფი ერთმანეთს თავს ესხმოდა და ეს შეიძლება პოპულარული ყოფილიყო. რომელიც ასევე პირადი ხასიათის დრამაა და არა ლიტერატურა. ცხადია, ეს კიდევ სხვა თემაა, მაგრამ ამ შემთხვევაში ვთქვათ, აი ამ თვალსაზრისით შევხედოთ ამ ამბავს. აი რატომ იყო ლიტერატურული ბლოგი პოპულარული? ის ანაცვლებდა უკვე გარკვეულწილად კრიტიკას და მისი აზრი ამ შემთხვევაში რომელიმე ბლოგერის იყო იმდენად ფასეული ავტორისთვის, რომ თუ გითქვათ ის ცუდ სიტყვა და აუცილებლად უნდა მოყოლოდა გამოხმაურება, თუ კი კარგს ეს რაღაც სახის დადებით რეცენზია ჩაითვლებოდა, თუ უბრალოდ ამ თავისუფალმა სივრცემ განაპირობა და მეტმაწვდომამ, ვიდრე ვთქვათ რომელიმე ლიტერატურული სპეციფიკური ჟურნალისადმი არის. ზოგადად ლიტერატურული ბლოგი არის პროგრესული მოვლენა,
იმის გამო, რომ ადამიანები მართლა შეწყვიტეს რაღაც დროს გაზეთების პრესის ყიდვა და შესაბამისად ამით არ გაჩერებულა, რა თქმა უნდა, წიგნების მიმართ ინტერესი, ანუ ის მკითხველები სადღაც გადავიდნენ და შესაბამისად ის ადამიანი, ვინც მოიფიქრა საქართველოში პირველად რო გაეკეთებინა ლიტერატურის შესახებ ბლოგი, ძალიან სწორად მიხვდა იმას, რომ მისი მკითხველები ახლა აქ არიან, ანუ ზოგადად წიგნის მკითხველები, მისი თანამოაზრეები და სადმე ყველას გვინდა რომ თქვათ, რომ კარგი წიგნი იყო. რეალურად მე ვფიქრობ, რომ ახლა მართლა ბლოგი იქნება ეს თუ სტატუსი, თუნდაც რომელშიც უბრალოდ წიგს დათაგავან, გადაიღებს სურათ, რომ მე ეს წიგნი ვიყიდე, წავიკითხე, მომეწონა, არის ბევრად უფრო ეფექტური, ვიდრე 200 ანუ 400 სიტყვიანი წარწერა, რაღაც ანალიზი რომელიმე ჟურნალში, იმიტომ რომ სხვადასხვა კატეგორი, ჩვენ თუ გვინდა რომ სტიმულირება გაუწიოთ წიგნის წაკითხვას, ეს ხდება თანამედროვე მეთოდებით. თუ ჩვენ გვინდა ლიტერატურული კრიტიკა, ანუ მე სამეცნიერო ნაშრომი, ეს კიდე სხვა სივრცე არის და ეს ჩვენთან ანუ ამ სივრცეს არანაცვლებს შენი აზრით? ჩემი აზრით არანაცვლებს. არა, პროფესიული წყადია ვერ ჩაანაცვლებს, იმიტომ რომ სხვა სახის ტექსტია, ეს სხვა სახის ტექსტი, მაგრამ მისი მომხმარებელი თუ თქვა ხდება დამოკიდებული ამ შემთხვევაში ბლოგისადმე, მაგალითად პოტენციურად ვარ ადამიანი, რომელიც ახლა ვიწყებ კითხვას, ნუ ცოტა უცნაური წინადადება, მაგრამ მაინც წარმოვიდგინოთ და შესაბამისად თქვა მაინტერესებს აი ამ ადამიანზე, ვის წიგნის კითხვასაც ვიწყებ ვიღაცის აზრი. მე თქვა შევდივარ ჯიხურში ან რამე სახის წიგნის მაღაზიაში, ვეძებ თქვა რეცენზირებად გამოცემას, რომელიც წერს ძალიან პროფესიულ კრიტიკას, ლიტერატურული თეორიის ტერმინები და ასე შემდეგ და შემდეგ, და ეს აყალიბებს ჩემს რაღაც თვალსაჩინო დამოკიდებულებას, ან ამყარებს, ან ასუსტებს, თუ თქვათ ვეძებ Google-ში ამ ავტორის სახელ და გვარს და შესაბამისად თქვათ ხადია იქ უფრო ადვილად ხელმისაწვდომია და თანამედროვე ენაზე რო ვთქვათ გიგდებს იმ სტატიებს, რომელიც რომელიღაც ვთქვათ ბლოგერმა შეიძლება არც თუ ვთქვათ შესაბამისი ლიტერატურული განათლებით ან გემოვნებითაც რიგ შემთხვევაში დაწერა. არსებობს ორი გზა თუ წიგნის შესახებ აზრი გაინტერესებს. ერთი არის რომ წიგნის აკეთო. ერთი არის რომ წერ Facebook-ზე, რომ ვინმე საკითხული გაქვს ეს წიგნი, ღირს საკითხავს და ეგრევე იღებ იმ ადამიანების კომენტარებს, ვინც წაიკითხა და არა მაინც და მაინც ხვებს, კონკრეტულად იღებ პასუხს. მეორე არის რომ Google-ში წერ, უჭკვიანი ადამიანები ორივეს ერთად აკეთებენ. და რაც შეეხება პირველ ვერსიას, როცა შენ მიდიხარ ბიბლიოთეკართან, გადიხარ კონსულტაციას, ან მაგალითად მიდიხარ ჯიხურში, ან წიგნის მაღაზიაში კითხულობ ჯერ მანამდე, ამას მე გავაკეთებდი მარტო იმ შემთხვევაში, თუ დამთავრებული მაქვს ლიტერატურის კრიტიკა, ვარ დამწყები მეცნიერი, ანუ მინდა რომ ამ მიმართულებით განვითარდე. ამ შემთხვევაში ალბათ კარგია თუ წავიკითხავ ამ თემაზე ლიტერატურის კრიტიკოსების დაწერილს, ანუ ვინც ამ საკითხზე მუშაობს მეცნიერულად, მაგრამ ამ შემთხვევაშიც კი კარგი იქნებოდა თუ მე გავითვალისწინებდი რას წერენ ინტერნეტში, იმიტომ რომ შეუძლებელია რომ წიგნზე წერო, თუ ახლა მგონია თანამედროვე სამყაროში შეუძლებელია წერო წიგნზე ნაშრომი ისე, რომ არ გაითვალისწინო იმ კატეგორიის აზრი, რომელიც არის ინტერნეტში. ანუ ეს იმდენად ჩაულებრივი ამბავია, იმდენად მნიშვნელოვანი ეს რამე სპეციფიკური კატეგორიაა, არ გულისხმობს თქვა თანხვედრას იმ კატეგორიასთან, რომელიც კითხულობს ჟურნალებსა და გაზეთებს? არ გულისხმობს, მე მგონი ძალიან ცოტა არის, ვინც ერთდროულად ინტერნეტ მომხმარებელია, ინტერნეტში გამოცდილი იუზერი, როგორც თან ვინც იცის დასერჩვა, ვინცაც აქვს Facebook-ი, იცის სხვადასხვა ფორმები, როგორ უნდა გამოიყენოს თანამედროვე ტექნიკა, და ის ვინც კითხულობს ჟურნალებს, მე მგონია რომ ძალიან ოდნავ იკვეთებიან. ეს კატეგორია ასაკობრივადაც სხვადასხვა კატეგორია. რომლის არის მომავალი? რახან თქვა ასაკობრივი ნაწილი, გვიცხადე ხა ეიჯიზმში ეს არ ჩამოგვეთლება, იმიტომ რომ არა, ეს სტატისტიკაა უბრალოდ. ხო, არა, არა. მე გულისხმობ მომავალთან დაკავშირებულ ამბავს ამ შემთხვევაში. ვისია მომავალი იმ თვალსაზრისით, ანუ რომელი მკითხველი ჩნდება საბოლოო ჯამში, სამომავლო რჩება, სამომავლო ასპარეს, ის ვინც ინტერნეტს იყენებს, თუ ის ვინც თქვათ კლასიკური მეთოდებით ეცნობა ლიტერატურის კრიტიკას ამ შემთხვევაში? ბევრნი იქნებიან ისინი, ვინც ინტერნეტს იყენებს, ვინც ელექტრონულ წიგნებს კითხულობს, უფრო მეტნი იქნებიან ესეთები, და ის, ვინც ლიტერატურულ კრიტიკას ეცნობა, რეცენზიებს ეძებს და აქცევს ყურადღებას ვიღაცას მანამდე რამდენი წიგნი აქვს ესეების გამოცემული, სანამ ამ რეცენზიას დაწერდა, ესენი ყოველთვის იქნებიან უცნობი. მაგრამ არის ერთი სპეციფიკური სივრცე, არსებობს კარგი სივრცე ამ თვალსაზრისით, სადაც როგორც წესი ცოტახნით, მაგრამ მაინც იმარჯვებს ლიტერატურის კრიტიკა.
ეს არის კონკურსები. მე რაჟიულიც ვიცი აქამდე სერიოზული კონკურსების და მათ შორის ცხადები როგორც გვახსენდება საბა. დიდწილად ნუ ასეთი ჟიური გულისხმობს ან პროფესიონალ ლიტერატურს, ან მწერალს, რომელსაც შესაბამისი კვალიფიკაცია აქვს, ან თარგმნელს. იქ თქვენ ბლოგერებს ვერ შეხვდებით. აი აქ რასთან გვაქვს საქმე? წერლები ზოგადად ჩვენ ახლა ფორმატზე უფრო ლაპარაკობთ ვიდრე ადგილზე, მე როგორც მივხვდი. ცხადია, მაგრამ ამ შემთხვევაში ესეც განსაზღვრავს ადგილს ავტორისას ლიტერატურის პროცესში. ჩემთვის საუკეთესო შემთხვევაში მე ლიტერატურის კრიტიკოსებს თხოვდი რომ დაეწერათ ინტერნეტისთვის, იმიტომ რომ მათთვის ეს ძალიან საინტერესო ფორმატი იქნება. ის რომ ეგრევე მიიღებენ კომენტარებს და უკუკავშირს, მათთვის უცნობია, იმიტომ რომ რამდენჯერ ყოფილა რომ თქვა წაიკითხე სტატია და დარეკე და გადაეცი შენი აზრი სტატიის ავტორს, ესეთი რამები არ ხდება. და ინტერნეტში ესეთი რამები ხდება მაშინვე. და მეორე მხრივ, მე კარგი იქნება თუ ბლოგერებს, რომლებიც ამ თემაზე წერენ, რაღაცა თეორიული საფუძველი ექნებათ, ან მინიმუმ რაღაც რამდენიმე წიგნი ექნება წაკითხული. ასე რომ არ მჯერა, რომ მე ოდესმე ვიხილავ კონკურსის ჟიურიში ლიტერატურული ბლოგის ავტორს, მაგრამ მწერლები, რომლებიც არიან არც მაინც და მაინც ბეჭდური მედიის მთავარი წარმომადგენლები, ფიქრობ რომ შეიძლება იყვნენ ჩვეულებრივად ინტერნეტში აქტიურები. ანუ ინტერნეტი ამ ფორმით შეიძლება შევიდეს კონკურსის ჟიურიში და კონკურსის შეფასებაში მიიღოს მონაწილეობა ინტერნეტ მომხმარებლების აზრმა, თუ იქიდან წამოსული მწერალი იქნება, რომ მწერლები ხო ყველგან ვართ საერთო ჯამში, სადაც ადამიანები არიან, ინტერნეტი იქნება. ჯერ კიდევ ჩვეულებრივი ადამიანები ვართ. კი, ჯერ კიდევ და იმედი მაქვს კიდე დიდხანს. ნუ, ყოველთვის ესე იყო. უბრალოდ რაღაც შაბლონები და სტერეოტიპები არსებობდა. რახან შევეხეთ ამ შემთხვევაში ციგნს, ბეჭდურ ციგნს და ინტერნეტს, ან თქვათ ელექტრონულ ციგნს. აი ამასთან დაკავშირებით შენი აზრი როგორია? ნიცი ცხადია, რომ არსებობს წინააღმდეგობრივი მოსაზრებები. მე ჩემი შეხედულება მაქვს ამასთან დაკავშირებით და მგონია, რომ საერთოდ გამოწვეული პრობლემაა, იმიტომ რომ ციგნიც და ინტერნეტიც და ხელნაწერიც და ეტრატიც და რაფსოდული ტიპის ლიტერატურაც გულისხმობს ტექსტს და ეს ტექსტი შეიძლება იყოს ერთი და იგივე, მაგალითად ჰომეროსის ილიადა ან ოდისეა, რომელიც ყველა სახის ხდება, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი უძველესი ტექსტი და რაღაც თვალსაზრისი თქვათ მან გაიარა მთელი რიგი თქვათ პერიოდები ყველა სახისა. ამასთან დაკავშირებით ცხადია, არსებობს მაინც გარკვეულწილად ესეთი წინააღმდეგობრივი დამოკიდებულებები და ეს დამოკიდებულებები ძირითადად გულისხმობს იმას, რომ ვაი რა გვეშველება წარსულთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აი ციგნი შეიძლება გაქრეს, ნუ შემთხვევაში გულისხმობენ ბეჭდურ ციგნს, რომ ციგნის სუნი აღარ იქნება და ეს შემდეგ და შემდეგ, კლასიკური ფრაზები, რომელიც სასწილოს უბრალოდ არ არის, იმიტომ რომ გარკვეული ადამიანების დამოკიდებულებას გულისხმობს გარკვეულ საგანთან და მით უმეტეს თუ ეს საგანი ამავდროულად გულისხმობს გარკვეულ ემოციურ კრებულს, რაც რაღაც თვალს ზრისით არის ლიტერატურისთვის დამახასიათებელი ამბავი. მოკლედ ამასთან დაკავშირებით მე შენს პასუხს მოვისმენ და მოვითხო, არა ვითხო ალბათ, რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით გადაცემა ლიტერატურა და სხვა. მე გიორგი კეკელიძე ვარ, ჩემი სტუმარი არის ანინა ტეფნაძე, მწერალი, ბლოგერი და ასე შემდეგ. პირველი სამედიცინო რადიოს ეთერში თქვენ უსმენთ გიორგი კეკელიძის საავტორო გადაცემას ლიტერატურა და სხვა. ალღაზე 103. რეკლამა რადიო მედეფემის ეთერში. რადიო მედეფემის სარეკლამო სამსახური 595-04-103. ლიტერატურა და სხვა. ჩვენ დაგიბრუნდით გადაცემა ლიტერატურა და სხვა არის ეთერში. მე გიორგი კეკელიძე ვარ, ჩემი სტუმარი არის ანინა ტეფნაძე და ჩემი გაჭრის წინ დადოვებული კითხვა ჟღერს და მოკლედ რო ვთქვა ასე, როგორ დამოკიდებულება გაქვს შენ ცნობილი კონფლიქტისადმი ციგნისა და ელექტრონული ციგნის, ბეჭდურ ციგნისა და ელექტრონულ ციგნთან დაკავშირებული? ციგნში ცხადია, იგულისხმება ინტერნეტში გამოცემული მასალებიც და ასევე ცხადია kindle-იც, iPad-იც და ასე შემდეგ.
ეს კონფლიქტი არსებობს, მოდი ვაღიაროთ, სხვა თითიდან გამოწვეული. თითიდან გამოწვეული არის მიზეზი, მე მგონი. აქამდე იცვლიდა წიგნი ფორმებს, ნამდვილად იყო დავიდან ხელნაწერი, ჯერ იყო გადმოცემის ფორმატი, მერე იყო ხელნაწერი, მერე სხვადასხვანაირი ხელნაწერები, მაგრამ ეს არის თითქოს უცნაური გადასვლა წიგნის ფიზიკური ფორმიდან ისევ არაფიზიკურ ფორმაზე. ანუ თავის დროზე ნაამბობი გახდა ნივთი და მე ძალიან ბევრი საუკუნის განმავლობაში ამ ნივთისადმი ადამიანებს ჰქონდათ ემოციური დამოკიდებულება და ეხლა ისევ ხელში არაფერი გვიჭირავს, ქვია ამას, რაც ეხლა მოხდება. ამიტომ ვერ ვიტყოდი, რომ ეს ერთ-ერთი რიგითი გადასვლა ფორმატის, ანუ ეს არის მნიშვნელოვანი ცვლილება. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ რის გამო კითხულობთ წიგნებს, ის არის მთავარი. ჩვენ კითხულობთ იმისთვის, რომ გავიგოთ მწერლების აზრი, მოვახდინოთ საკუთარი თავის პროექცირება იმაში, რასაც კითხულობთ და ამაში ფორმატი ნამდვილად არ გვიშლის ხელს. სუნი წიგნის ფორმატი, ეს არის ლაიფსტაილის ნაწილი უფრო, როგორ გითხრათ, ანუ როგორც სათვალე მაგალითად. მაგრამ მთავარი არის ტექსტი. შესაბამისად, გვინდა თუ არ გვინდა, მოვერგებით ამ ნაწილს, მაგრამ მეორე მხრივ ერთი რაღაც არის, რაც არ აქვს კინდლით წიგნის კითხვას ნამდვილად, ეს არის ფლობის შეგრძნება. ანუ შენ არ ფლობ წიგნს, შენ აჭერ რაღაცას, იხდი ფულს, მაგრამ შენ არ ფლობ წიგნს. შესაბამისად, მე მქონდა პირადად ესეთი შემთხვევა, რომ წიგნი, რომელიც ძალიან მიყვარს და რომელიც მიწერია კინდლში, მომინდა რომ დამედო თაროზე. ჩემთვის აბსოლუტურად არალოგიკურია და ეგეთი არარაციონალური მიზეზებით ხშირად არ ყიდულობ ხოლმე წიგნებს. წიგნებს კითხულობ, წავიკითხო, არა იმისთვის რომ შევაგროვო, მაგრამ ეს შემთხვევა იყო, რომ მომინდა რომ მქონდეს, ამიტომ რომ მინდა რომ მქონდეს ეს კონკრეტული ყდა, მინდა რომ მქონდეს ეს კონკრეტული წიგნი, რომ ვიღაცას ვათხოვო, რასაც კინდლით ვერ იზამ. შესაბამისად, ანუ განსაკუთრებული წიგნები ჩვენ ისევ გვექნება ფიზიკურ ფორმატში, ამას არაფერი არ ემუქრება. ანუ ფიქრობ, რომ მითები წიგნის სიკვდილთან დაკავშირებით არის გადაჭარბებული. გადაჭარბებული? ხმები. კი, ნამდვილად შეუმცირდებათ წილი და რაღაც ეს უკვე დადგა თან სადღაც რამდენიმე წლის წინ, როცა ამაზონმა უფრო მეტი ელექტრონული წიგნი გაყიდა ვიდრე ფიზიკური წიგნი. ეს აუცილებლად დადგება, ამას უკვე ვეგუებით, ვადაპტირდებით, გული გწყდება რაღაცეებზე, მაგრამ ისიც არის, რომ ბოლომდე შენ მაინც ალბათ ბეჭდური წიგნის თავობა ხარ, მეტნაკლებად. ბოლომდე არ გვართმევენ ყველაფერს, სათამაშოდ გვიტოვებენ ბეჭდურ წიგნებს. მე ვარ ბეჭდური წიგნის თავობა, ანუ ვისწავლე კითხვა ბეჭდურ წიგნზე, მაგრამ ერთ-ერთი ბოლო მოხიკანე. მაგრამ მე ვარ ჩვენივრად ადაპტირებადი კიდე. ხო, არა, ნუ მასე ცხადია, შეიძლება ადაპტირებული იყოს ნებისმიერ თაობის ადამიანი, მე ამ შემთხვევაში გულისხმობ კულტურულ სივრცეს, სადაც შენ გაიზარდე და ეს გულისხმობ და ცხადია ციგს. დაუბრუნდეთ ბლოგებს. მოკლედ ამ შემთხვევაში მოუყვეთ უკვე შენი საბლოგერო მოღვაწეობის შესახებ, შენ განსხვავებული მიმართულებით ჰქონდა ბლოგები და რაღაც ტექსტები უკვე ბლოგებს აღარ გავდა, იმიტომ რომ იყო უკვე გარკვეულწილად ერთგვარი გადამისამართება მხატრულ ლიტერატურისკენ, რასაც ბლოგი ცხადი არ გამორიცხავს, მაგრამ მისი პრინციპი მაინც არ არის ის, რომ ის ეყნობოდეს მაინდამაინც ესეთ გამოხატულ გამონაგონს. აი, როგორ წერდი შენ აი ამ ბლოგებს და რა პერიოდები ქონდა? პიკასოს არ იყოს, ანუ ვარდისფერი, ცისფერი, კუბისტური თუ ისე პირდაპირ? პირველი თავიდან დაიწყო, სრულიად ეგოისტური იყო ეგ პერიოდი, როცა მე შევქმენი ბლოგი და ანუ საერთოდ არ მაინტერესებდა ვინ შემოვიდოდა, რას წაიკითხავდნენ, მე მინდოდა ადგილი, სადაც დავაწყობდი ჩემს ნაწერებს. აი ესე უბრალოდ არ მინდოდა დედისკზე შემოვიდოდა, რომ ღია არქივი და სადაც გარდა მოთხრობებისა მე ვიფიქრე რაღაც ტექსტები ხო არის ხანდახან, რომ მოთხრობების გარდა, რომელიც გეძვირფასება ხანდახან, შეიძლება ფეისბუქზე ვიღაცისთვის მიწერილიც გეძვირფასებოდეს. შესაბამისად, მე მაშინ რაღაც ესეთი პერიოდი მქონდა, იმეილით ბევრ წერილებს ვაგზავნიდი, არა მხოლოდ საქმიანს, არამედ მხატვრულსაც, ისეთ უბრალოდ პირად წერილებს, მაგრამ არც თლად პირად, ანუ ისეთ სხვასაც რო წააკითხებ და ესეთი წერილების მედო. მე რაღაც დროს როცა მივხვდი, რომ ადამიანები კითხულობენ ჩემ ბლოგს, არც არავის არ უმალავდი, მაგრამ არც არავის ვეპატიჟებოდი, მოკლედ რომ ვთქვათ. მივხვდი, რომ როცა კარგად ვწერ, როცა ვინდომებ, როცა სურათებს ვდებ, როცა სტაბილურად ვწერ, მაშინ
ბევრი ადამიანი შემოდის და მე დავიწყე იმაზე ფიქრი, რომ აი მე მყავს ნამდვილი მკითხველი, რომლებიც შემოდიან და აჭერენ, ანუ თავისთავად სტატისტიკის ქონამ ძალიან ბევრი რამე შეცვალა ჩემში, რასაც სრულიად ხომ წიგნებით გაზომე. გააჩინა ალბათ დამატებითი იმპულსი. თქვა დამატებითი იმპულსი და პასუხისგებლობის გრძნობა და მე დავიწყე ექსპერიმენტირება ფორმებზე, ანუ მე წერდი მოთხრობებს და მოთხრობებს ვდებდი ბლოგზე, მაგრამ ის რაც შენ არ შეგიძლია მხატვრულ წიგში, ჩაურთო სურათები, როგორიც გინდა, ანუ ილუსტრაციაზეც არ არის საუბარი, სურათები, უბრალოდ ინტერნეტში მოძებნილი სურათები, რომელიც შენი აზრით სწორ გაწყობას ქმნის. ამაზეც უნდა მეკითხა, ბარემაქვე კითხა, ანუ ბლოგის ერთგვარი უპირატესობა, ვთქვათ, ხომ არ არის მისი მულტიფუნქციონალობა? მისი მულტიმედიურობა არის მთავარი ფუნქცია. მე ვაკეთებდი ეს რაღაცებსაც, რომ ვთქვათ, დასაწყისში ვსვამდი SoundCloud-ის ლინკს, რომ ჩაერთოთ ის და ბოლომდე მოესმინათ, სანამ წაიკითხავდნენ ტექსტს. ხო, აი ასეთი რაღაცები არსებობს სხვა სივრცეშიც, არა ბლოგის სივრცეშიც, ვიცი რა შენც ქონია ასეთი პროექტები და ყოველთვის ამდიდრებს ადამიანის შთაბეჭდილებას, კითხველის შთაბეჭდილებას და აჩვევს იმას, რომ წიგნი არ არის მხოლოდ ესეთი. წიგნი არის ემოცია და მე თუ შემიძლია რომ ეს ემოცია გამოიწვიო არა მხოლოდ ტექსტით, არამედ მუსიკით, მედიით და მე შემიძლია საერთოდ ვიდეო ჩავწერო, სადაც მოყვები მოთხრობას, ხო? რატომაც არ უნდა გავაკეთო ესეთი რამე. მთელი მე ვფიქრობ, რომ ჩემ ბლოგი წარმატებული იყო და ამის წარმატებულობის თავი მიზეზი იყო, რომ რაღაც ფორმატებს არ დავემორჩილებ, როცა ყველა ამბობდა, რომ ბლოგი არის ის ადგილი, სადაც ჩენდებ ახ შენს ახალ გაგვიძებულ სურათებს და აწერს ზედ, როგორც ხონდა. დაახლოებით ამასაც აკეთებდი, ცოტა ხანი ერთი პროექტი ჰქონდა მე მახსოვს, რომელიც გულისხმობდა შენ დიეტას. აჰა. რომ ძალიან პოპულარული იყო, სხვა შეიძლება. ძალიან პოპულარული იყო, კი. მივესალმებოდი ამ ამბავს იმ თვალსაზრისით, რომ რაღაც აზრით ავტორი, რომელიც არის ნიჭიერი, ახლა გააჩინა ვინ აკეთებს ამას, ჩართული არის ერთი შეხედვი ძალიან ტრივიალური და მომაბეზრებელ ამბავში, რომელსაც მიმართავს ადამიანების ძალიან დიდი ნაწილი გულისხმობ დიეტას და ამის აფიშირებას არ ახდენს და ცხადი ეს ვიღაცების თუ შეგინებოდა ძალიან გამაღიზიანებელი განსხვავებით. ეს ძალიან უცნაური იყო, მოულოდნელი იყო და გამაღიზიანებელიც. ბევრისთვის შოკის მომბრელი იყო, მაგრამ თავარი მანდაც იყო ის, რომ პირველად მოხდა, რომ ეს იყო მარკეტინგული პროექტი, მოდი ვთქვათ, რომ ეს იყო მარკეტინგული პროექტი. ეს იყო ბევრი სხვადასხვა კომპანიის ჩართულობა, ანუ იქ იყო ფიტნესი, იყო საჭმელი დაწესებულებები, იყო ტანსაცმლის მაღაზიები, ანუ პროექტი იყო, რომელიც გულისხმობდა, რომ ბევრი რეალიტი შოუ, როგორ თქვა. და ესეც პირველი იყო, სხვა შორის ძალიან მალე აღმოჩნდა მიმბაძველები, როგორი მიმდევრები, უფრო მიმბაძველები ცუდი სიტყვა, მიმდევრები აღმოჩნდა ბევრი და მერე უკვე იგივე პროექტი ბევრმა გააკეთა. მაგრამ საერთო ჯამში რეალურად სოციალურ მედია არის კონტენტი, რა ვინც უკეთსა წერს, იმას ყველაფერი გამოსდის უკეთესად. აი ეს მაინტერესებს ამ შემთხვევაში. და წერა შეიძლება ნებისმიერ პასუხებით ცოტა წინას რო გითხოს, მაგრამ ცხადია, კითხვა უფრო ცოტა პასუხსაც გულისხმობს. ანუ ახსენე რომ ვინც კარგად წერს, ვინც კარგად წერს, ეს არის მნიშვნელოვანი, თუ ვინც აქტუალურ თემებზე წერს დღეს. ამ შემთხვევაში ბლოგებში, ბლოგოსფეროში. მე ვიტყოდი რომ ვინც კარგად წერს უფრო მნიშვნელოვანია. ანუ ხარისხს ჯერ კიდევ აფასებ. ხარისხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე შეიძლება მართლა არააქტუალურ თემაზე წამაკითხოს ტექსტი კარგმა მწერალმა და პირიქით ძალიან აქტუალურ თემაზე უბრალოდ ვერ ჩავიდე ბოლოში. მარტო ჩემ თავზე არ ვლაპარაკო, საკუთარ მიებს ნიუს ფიდებს გადახედეთ. Facebook-ზე აქტუალური სტატუსები არის კარგი, მაგრამ არსებობს კიდევ ისეთი სტატუსები, რომელიც უბრალოდ ყოველთვის აქტუალურია. ანუ არსებობს რაღაც თემები, რომელიც ყოველთვის აქტუალურია, ადამიანური ურთიერთობები. კი ბატონო. ყოველთვის დაცნობი განცდები. არსებობს თემები, რომლებიც არის აქტუალური და არსებობენ ადამიანები, რომლებიც აი ამ აქტუალურ თემებზე წერენ. ბლოგებს მათ შორის, მაგრამ ჩნდება განსხვავებული მოსაზრებები ამასთან დაკავშირებით. და მაგალითად ერთი ადამიანი გავიხსენოთ, რომელიც აი ახლა ამ წუთას ამოაგდო სხვა შორის Facebook-მა და რომელსაც ჰქონდა ლექცია ეროვნული ბიბლიოთეკაში, აი ღია ლექციების ფორმატით, რომელიც ჩატარებას ყველა შეუძლია, რომელიც ეხებოდა მოგზაურობას და სადღაც თუ არ ვწდები 1000-მდე ადამიანი მოვიდა, ეს გურამ შეეროზია ესეთი ადამიანი არსებს.
რა ადამიანების ნაწილი ამბობდა რომ ეს არის ძალიან ესეთი აფსა მიმართულება, ზედაპირული ამბავი, რომელსაც ყველა გააკეთებს, ადამიანების ნაწილი ამბობდა რომ ეს არის არნიშნულოვანი პრაქტიკული ამბავი, რომ როგორ შეიძლება ვიმოგზავროთ მაგალითად რომელიმე ერთი შეხედვით ძვირადღირებულ ქვეყანაში ძალიან იაფად. და ნუ ეს ბლოგებს წერდა ამ მიმართულებით და რაღაც თვალსაზრისით ის სხვადასხვა მიმართულებით წერს ბლოგებს, მე რამდენად ვიცი, მაგრამ ახლა ამ შემთხვევაში აი ამ კონკრეტულ საკითხს ჩაუღმრავდეთ მეტნაკლებად, საკითხს რომელიც იმიტომაც არის საინტერესო, რომ ალბათ მართლა ერთი შეხედვით შეიძლება გაგვიჩინოს განცდა, რომ ამას ხომ ყველა გააკეთებს. აი რა ტიპის მოცემულობა ეს? გულისხმობს მაინდამაინც კარგად წერას? ის რომ თქვათ შენ იცოდე რომელ ქვეყანაში რამდენ დოლარად შეიძლება იმოგზაურო? თავისთავად პოპულარობა ტყუილად არ მოდის, მით უმეტეს ინტერნეტ სივრცეში, სადაც პრინციპში არ აინტერესებს შენ ვინმე შვილი ხარ, ამის გამო ვერ გახდები პოპულარული, ანუ უბრალოდ ვიღაცის ჩრდილქვეშ ვერ მოექცე. და პოტენციურად ყველა მეორე არის შენი კონკურენტი. გურამის ნაწერები მე წამიკითხავს, ის წერს კარგად, იმდენად რომ წაიკითხოს სწრაფად, მარტივად, დაძაბვის გარეშე, და გარდა ამისა მას აქვს აი ესეთი რაღაც პიროვნული თვისებები, რომლებიც ადამიანებში პოპულარულია და თემაც ძალიან სწორად აქვს არჩეული. ამ ჩემი აზრით ეს სამივე კომპონენტი, ანუ ის არის ნიჭიერი ავტორი და ამან განაპირობა. და ის რაც შეეხება რომ ამას ხომ ყველა იზამდა, მან ყოველთვის ჩდება კითხვა რომ რატო არ ქენით მაშინ, ხო? ანუ თანამედროვე ხელოვნების უკანაცუეს დგას. არა, ამასთან დაკავშირებით არსებობს კონტრპასუხი აი ამ ეგრეთ წოდებული ვთქვათ კრიტიკოსების მიერ, რომ ნუ ცხადია ხა ასეთი კითხვა ყოველთვის ლეგიტიმური იქნება, მაშინ შენ რატომ არ შვები? მაგრამ იმიტომ არ შვები რომ ეს არ ვარგა და არ მომწონს და დაბალი დონეა, ვთქვათ ვიღაცა გეტყვის ნამდვილად, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ამ ადამიანმა რაღაცა ახალი გააკეთა. მაინც ახალია, ხო? სულ ერთია, შენთვლი დაბალი დონეა თუ მაღალი დონეა, ახლის გაკეთება გამბედაობას მოითხოვს. და ეს კითხვა, არ ვიცი, ყოველ ხშირად მესმის ბლოგებზე კი არა. ხო, არა, მე არ ვარ ამ კითხვის თანამედროვე რომანზეში, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ გურამ შეროზი ახლა რას უნდა ბევრი ადამიანი აკეთებს, ძალიან ზოგადად ლაპარაკობ ამ შემთხვევაში, სახელდა გვარი და რომელთან ამოვიჩემეთ. არის კარგი მაგალითი იმისა, რომ ადამიანმა მოახერხა და გარკვეულწილად შეძლო ყოველგვარი თქვათ დამატებითი ბერკეტების გარშემო მხოლოდ ინტერნეტით მოეპოვებინა ისეთი პოპულარობა, რომ თქვათ მის ლექციებზე, ცხოვრებაზე ასახული ყო ძალიან. და მე არ ძალ ზუსტად როგორ არის ახლა მის ცხოვრებაზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მის ლექციაზე ასობით ადამიანი დადიოდეს მაშინ, როცა შეიძლება თქვათ პარალელურ ლექციაზე 20 კაცს გაუჭირდეს მოსვლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის კარგი ამბავი. კარგი ამბავია თუნდაც იმიტომ, რომ გარკვეულწილად მსგავს ფორმატებს ახალისებს. მე გულისხმობ ამ შემთხვევაში ლექციას, რომელზეც შეიძლება და საერთოდ ლექცია ძალიან ზოგადი გაგებით, რომელზეც შეიძლება 5-6 კაცი დადიოდეს და როცა ვთქვათ ლექციაზე და არა კონცერტზე, რომ საწინააღმდეგო წადი არაფერი არ მოაქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში ვაპირისპირებ ორ პოტენციურ ადგილს ადამიანებს და შემეცხების. ხო, ცხადია, ამდენი ადამიანი დადის. არის მისასალმებელი ამბავი. მე ხა მაინტერესებს ბლოგის სხვა ფუნქცია, რომელიც შეიძლება თავის დროზე ქონდა და დღეს შეიძლება არ აქვს. გულისხმობ ეგრეთ წოდებულ ნიუსური ტიპის ბლოგებს, რომელთა აქტუალობა იყო ერთად ერთ შემთხვევაში, თქვათ, წარმატებული, თუ ეს იყო ექსკლუზიური. ანუ თუ ვთქვათ ადამიანი რაღაც სახის სიახლეს იპოვიდა, რომელიც არ გადასცა იმ დღეს რომელიმე საინფორმაციო არხმა, მაგალითად შეიძლება ეთქვა რომ აი გუდაურში, რომელიც არავინ არ აშუქებს თქვათ ასეთ ტურნირს, მოყვარულ თქვათ რაღაცა მოთხილამურეთა კონკურსში გამარჯვა ნინო ტყავაძემ და ამ დროს მეორე ადგილის მქონე ადამიანმა ფეხი ისე მოიტეხა, რომ მისი მოტეხილობა ითვლება ერთ-ერთ ყველაზე უფრო ძიმე მოტეხილობად მსოფლიო ისტორიაში. ცხადია, რაღაც აბსურდული წინადადება თქვი გარკვეულწილად. მე ძალიან მომეწონა ეს ნიუსი და წავიშიშე. შესაბამისად თქვათ არის სიახლე, რომელსაც ტელევიზია არასდროს არ გადმოსცემს. კარგი, კიდე უფრო გავართულოთ საკითხი და ვთქვათ რაღაც ისტორია რომელიმე ოჯახზე, ვთქვათ, რომელთან დაკავშირებითაც შეიძლება პროფილი ან ვთქვათ სხვა მსგავსი ტიპის გადაცემები არ აღიძრას ამ მიმართულებით და ის დარჩეს მუდმივად უინტერესო სანამ რომელიმე ბლოგერი, და სხვა შორის კარგია თუ ბლოგერს აქვს უნარები ფოტო მიმართულებითაც, იმიტომ რომ ეს ზან ისეთ ცოცხალ ხტის პროცესი იყოს
და ინტერესებული აი ამ თვალსაზრისით რა ხდება. ანუ სოციალურ თემებს, სიახლეებს რამდენად გულისხმობს ქართული ბლოგოსფერო? მე პირადად ერთხელ მქონდა ესეთი გამოცდილება, როცა ცოტათი ჟურნალისტის მდგომარეობა შევიჭერი, ეს იყო მაშინ როცა საიუმლოსიროვა წიგნი გამოიცა და მე ვიყავი ამ პროცესებში აქტიურად ჩართული, იმიტომ რომ ვიყავი ამ წიგნის რედაქტორი და სანამ ტელევიზიები თავს იკავებდნენ ამ ორაზროვან თემაზე საუბრისგან, ან უბრალოდ აშუქებდნენ რომ აქცია იყო, მე ვწერდი იმაზე, რაც აქციის მიღმა ხდებოდა, რომ კონკრეტულად დაპირისპირება, რომელიც მიდიოდა არამხოლოდ კამერების წინ მიდიოდა, ზარები, მუქარები, ასე შემდეგ, ეს მაინც ჟურნალისტიკა იყო, მე ესე ვფიქრობ. თუმცა ამ მიმართულებამ არ გაიხარა მაინც და მაინც საქართველოში, ერთი მარტივი მიზეზის გამო, ჩვენთან ჟურნალისტიკა საკმაოდ არაპროფესიონალურია. ადამიანებს არ აქვთ სურვილი, რომ მოდი ამ პროფესიონალური ამბის არაპროფესიონალურ მხარეს შევხედავ, როგორ ყובה ჩვეულებრივი ადამიანი, იმიტომ რომ ჩვენთან ჟურნალისტები წყვებიან ისე, როგორც ჩვეულებრივი ადამიანები. ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს იყო მთავარი მიზეზი, რომ არ არსებობს მეორე მხარე, მოდი აბა შევხედოთ ამას ჩვეულებრივი ადამიანის მხარით. თირთაც ჟურნალისტის თვალითაც ვერ უყურებთ, იმიტომ რომ ჩვეულებრივად გუყვებიან ხოლმე ამბებს, როგორც მოყვებოდა სხვა ნებისმიერ. და ეგრეთ წოდებული ვლოგები, ანუ ვიდეო ბლოგები რამდენად პოპულარულია საქართველოში? ეს ხო უფრო მეტ ვიზუალურ განცდას ბადებს და თუ ვინმე ვთქვათ აკეთებს ასეთ ბლოგს, რომელსაც ამავდროულად აქვს ვთქვათ რაღაცა კარგი ფიზიკური მონაცემები, შეიძლება უფრო დაი მაგალითად YouTube ჩანელებზე არის ძალიან ბევრი პოპულარული ადამიანი, განსაკუთრებით საზღვარგარეთ, რომელიც რეალურად არც არაფერს არ აკეთებს, გარდა იმისა, რომ შეიძლება ვთქვათ შემოგდაოზოს საკუთარი გარკვეულწილად ვთქვათ რაღაცა თხის მენიუ, ოღონდ იყოს ამავდროულად სექსუალური და აი ეს იწვევდეს. კი, გვასწავლენ ხო მაკიაჟი როგორ გავაკეთოთ. ან თუნდაც და ეს იწვევდეს რაღაცა საათებში 100,000-ობით ნახვის დაგროვებას. ჩვენთან არის ვლოგების მიმართულება ორი მთავარი კუთხით. ერთი არის სიმღერები, ანუ არსებობენ ადამიანები, რომლებიც სიმღერებს დებენ და ყავთ მომხმარებლები მათ, და მეორე არის პაროდია, რომელმაც ძალიან კარგად გაიხარა. ეს იყო ნიორი თავის დროზე და ახლა ჩიტი. ჩიტი ასევე, და არსებობ კონკრეტული ადამიანები, მაგალითად გიორგი ქისტაური, რომელიც თან მღერის და თან პაროდიას აკეთებს. ეს ადამიანი ამ ადამიანის შესახებ გავიგე, ოღონდ ზუსტად ვერ დავადგინე, პაროდიას აკეთებდა თუ ნაღდი ამბავიღო. ესე იგი პაროდია. კი, პაროდია. თუმცა თავისი უცნაური ხაზგასმული ხასიათი აქვს და შესაბამისად აქვს თავისი ნიშური აუდიტორიაც, ანუ ადამიანები, რომლებსაც აი კონკრეტულად ახალგაზრდებს გულისხმობ, რომელსაც კონკრეტულად მოსწონთ მისი ვიდეოები, იმიტომ რომ ყოველთვის არის ანახაობრივი და რაც ანახაობრივია, იტაცებს თვალს. და კიდევ არის მაგალითად ვაინის ფორმის ვიდეოები, რომლებიც აი კონკრეტულად Facebook-ის ძალიან პატარა ვიდეოები, ასევე პაროდია, არ ვიცი თუ გახსოვთ, გოგოები, რომლებიც დასავლური კილოთი ლაპარაკობდნენ, მანიკო და ვიღაც, ანუ სახელები და გვარები არ მახსოვს, უბრალოდ ვიცი რომ მართლა ძალიან ბევრი. საბოლოო ჯამში მათ ამოყვეს თავი ტელევიზიაში, შალვარამიშვილის შოუში, ესეც ძალიან საინტერესო кейსია, ჩვეულებრივ გართობისთან დაწყებული ვიდეოები, როგორ მიდის სატელევიზიო კონტენტამდე. ანუ აი ეს ორი ფორმატი არსებობს, მაგრამ არ არსებობს ფორმატი, სადაც ადამიანები თქვათ მსჯელობენ რაღაცაზე, რაც არის ხოლმე უცხოურ YouTube ჩანელებზე ძალიან მნიშვნელოვანი, მაგალითად არიან პირები, რომლებიც თავიანთ პრობლემებზე ყვებიან, მაგალითად ვიღაცები, თქვა გეები, რომლებიც ყვებიან, როგორ უნდა გამოუტყდნენ მშობლებს ამის შესახებ. ანუ ამას ხავს ბევრი მაყურებელი, ხარენ, სპეციფიკური თემა. ისეთი თემა, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს ეხება მსოფლიოს გარშემო. არა, ეხება არა, თუნდაც არ ეხებოდეს პირდაპირ მნიშვნელობით, ინტერესი არის ძალიან დიდი. არიან ადამიანები, რომლებიც უბრალოდ წერენ, თქვა ესეთ ბლოგებს, რომ 10 განსხვავება გოგოსა და ბიჭს შორის და სასაცილოდ ან არც ისე სასაცილოდ, ანუ თავიანთ ხედვას თავაზობენ ვიღაცისთვის, ეს არის მოსახერხებელი ვიდეოს ფორმატში ვიღაცისთვის ნაწერის. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი, რაც უშლის ხელს ჩვენთან ვლოგების განვითარებას, არის ის, რომ აზრზე მნიშვნელოვანი მართლა ხდება ხოლმე გარეგნობა. ოღონდ არა იმ კუთხით, რომ ლამაზი ადამიანის ნალაპარაკის მეტი მოისმეს, ეს ძალიან ბუნებრივია, ეს ყველგან ხდება. უბრალოდ აგდება რაღაც კონკრეტული გარეგნული თვისებების გამო, რომელიც ხელს უშლის ჯანსაღ საერთ
ისეთ ჩანსახ განხილავს კომენტარების ქვეშ. ანუ შეხედეთ რა, ნაირი ვიდეოს რა, ანუ რაზეც არ უნდა ლაპარაკო. კომენტარებში მინდოდა მეკითხა ბოლო კითხვა, ძალიან საინტერესო ფენომენია ქართული კომენტარები. სხვაგანაც შეიძლება მიახლოებით ასე ხდებოდეს, მაგრამ იქ რაღაც დასაბუთებები მაინც არსებობს ხოლმე რო უყურებ, შეიძლება ცდარი, მაგრამ მაინც. ქართული კომენტატორები განსხვავებით თქვა Facebook სივრციდან, სადაც ადამიანი იდენტიფიცირებულია და შესაბამისად ერიდება გარკვეულწილად რაღაც მწვავე კომენტარის გაკეთებას, არიან ძალიან ისეთ აგრესიულები როგორც წესი და უკიდურესად იშვიათი შემთხვევები არსებობს. ეს იქნება YouTube-ი, იქნება ამბებიჯი თუ სხვა თქვა ისეთი საიტები, სადაც ანონიმ თქვა მომხმარებელს ანონიმ შულს მომ ამ შემთხვევაში სახელსა და გვარს შეუძლია კომენტარს გაკეთება, როგორც წესი ის არის ლანძვაგინება, ესეთი აბსოლუტურად დაუსაბუთებელი. ცხადი ახლა ამასთან დაკავშირებით პასუხი ასე თუ ისე გასაგებია, რასაც იტყვი, მაგრამ მე მაინტერესებს უბრალოდ თემატიკა, ცოტა სხვა კითხავს ვამ, რომელსაც შეიძლება არ მოყვეს ლანძღვა ამ შემთხვევაში, ოღონდ არა მაინდა მას გულზე მჯიღის ბრაღონს და ესეთ ფსევდოპატრიოტიზმს არ გულისხმობ. აი ესეთი ნეიტრალური თემატიკა, რომელსაც შეიძლება არ მოყვეს ქვევით მასობრივად აი ამ ქართველი კომენტატორების განრისხება. არის რამე ესეთი ნეიტრალური თემა, ან მაგალითად ა შენ თუ გქონია ესეთი გამოცდილება, სადაც განრისხებული ხალხი არ შემოსულა და გულსავლება არ დაუწევს. ერთადერთი თემატიკა არც არის ფორმატი, რომელშიც შენ არიღებს საშინელებას, არის თვითირონია, იმიტომ რომ შენ თვითონ აკეთებ იმას, რაც შეიძლება ვიღაცამ მოხდეს. ეს არის ერთადერთი ფორმატი მართლა. სხვა ყველა შემთხვევაში აგრესია გაქვს გარანტირებული, მაგრამ ეს არის საქართველო, ეს არის ჩვენი ცხოვრება, ჩვენ უნდა ვიცადოთ, რომ მიუხედავად ამისა გავიღიმოთ, გავაგრძელოთ ჩვენი კარგი საქმეების კეთება და ნელ-ნელა დავარწმუნოთ ადამიანები, რომ აზრის გამოხატვა ლანძღვის გარეშეც შეიძლება. როგორც ქრესტომათეაში წერია, ამ პოზიტიურ ნოტაზე დავამთავროთ მაშინ ჩვენი გადაცემა. მე მსმენელს შევახსენებ, რომ გადაცემა ლიტერატურა და სხვა იყო ეთერში, მე გიორგი კეკელიძე გახლით, რაც შეეხება სტუმარს, ანინა ტეფნაძე, მწერალი და ბლოგერი. ჩვენ საუბრობდით ქართულ ბლოგოსფეროზე და ამავდროულად ქართულ მწერლობაზე ამ ბლოგოსფეროში. ძალიან დიდი მადლობა მომავალ შეხვედრაზე და ერთ კვირაში დაგიბრუნდებით. მადლობთ. პირველი სამედიცინო რადიო MedFM 103 წარმოგიდგენთ გიორგი კეკელიძის საავტორო გადაცემას ლიტერატურა და სხვა. ყველაფერი წიგნებსა და მათ ავტორებზე. ყოველ სამშაბათს 19 საათზე. ალღაზე 103.